დღეს ჯეტია ხუთში ვიქნები ცუდი პოლიციელი, რადგან გუშინ მომივიდა ბრძანება რომ უნდა მაგარ ცუდ დღეს გადაიყარე პოლიციელს. გადმოდი დაბლა. არ დამიჭირო რა. არა ძმაო, შენ დაჭერას არ ვაპირებ, უბრალოდ გალახვას ვაპირებ, რომ მეორეჯერ წინ გამოიხედო. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოს არ უყურებთ ბავშვებო, იმიტომ რომ ეს ვიდეო შეიძლება შეიცავდეს ძალადობას. ნუ მამედ უკვე შეიცო, მაგრამ ნუ რას ვიზავთ რა. და რატო ვიქნები ეხლა თან ცუდი პოლიციელი? ამას აგერ ამას მივამაგრებ, გამოვედეთ აქეთ. და მეორეჯერ უკვე ჭკუას ისწავლის. გუშინ მივიღეთ ბრძანება, რომ უნდა დააკავოთ Black Mamba-ის წევრებიო, ბიჭო. ვინ? მე ეხლა Black Mamba-ის წევრების დამკავებელი ვარ აქ ჯეტია ხუთში? შანსი არ არის. და რაღაც ბრიგადა გამომიყვეს, ეგენი გელოდებიანო ეხლა მედი მაგათთან და რავი მაგათ დაელაპარაკეო და ეხლა დღეს Black Mamba-ის წევრებს რო არ ვაკავებთ, პროსტა ფორმალური გამოძიება უნდა ჩავატაროთ და ავიყვანოთ ეს თუ 10,000 ლაიქზე იხლავე. აი რა ხდება, აქ არიან ჩვენი გლები, ვიღაც ყავთ როგორც ჩანს გაჩერებული. კაი, აბა გადმოვიდეთ ჩვენ. <clears throat> გამარჯობა. რა გინდათ ვერ გავიგე მე არ ყოფილა თქო. ბიჭო, როგორ არა შენ ხო იყავი გუშინ იქ, ბანკი რო გაძარცვეს. არა ძმაო, პირადობა მომეცი აბა ერთი. არ მაქვს ძმაო და ისეთი ფისირებას ვახდენ ჩემ ფოტოებს რომ იღებ. ქუჩის ფოტოგრაფები ვართ ბიჭო ჩვენ, ფოტოებს გიღებთ არა ის კიდე. აბა რას აკეთებთ ეხლა? რას ერცით ბიჭო ამას? ესე, რაღაც მაიმუნობს ესე, არ მომწონს. ხო და რო არ მოგწონ რომ მაგის გამო გაჩერებული უნდა ყავდე? კაი ბიჭო, გავუშვათ რა. შენ ახალი ხარ სამსახურში ბიჭო? ვის ეუნები ბიჭო, ე? შენ. რა ახალი ძმა, შენი ასაკის სტაჟი მაქვს, რა გინდა ვერ გავიგე. აბა რა გავუშვა. ჩატენით მანქანაში წაიყვანეთ. დაიცა, ამის წასაყვანი ადგილი არ გვაქვს, ერთი მანქანით მივდივართ ყველა. ჩვენით ხო იასნა. რატო ჩემი წავიდე? მე წავიდე? წადი მოусვი. რასა რატო გამაჩერეს მე საერთოდ? კაი აბა რა ვშვებით? მოკლედ, ხო იცით Black Mamba-ის ამბავი? ვიცით აბა არ ვიცით. მოკლედ ჩვენ ვერ მოვდივართ რა, მე და ჩემი ძმაკაცი განსხილულები ვართ ეხლა. საქმეზე. დაიცა კაცო, ბრძანება ხო არის? კაი, თუ ძმა ხარ, ყველა ბრძანებას ამორჩილები? რა იყო ბიჭო, დღეს თქვენ ცუდი პოლიციელის როლს თამაშობთ? რა კაცია ჩემი? მაგარი კაცია რა. ისე ბიჭო წამოდით, გავერთობთ კენტონზე რა, წამოდით. წავიდეთ? წამო ხო წავიდეთ რა, უფროსი გაგიждდება. ჩვენი ფორდით წავიდეთ რა. ამით რატო? დაჯე გაგისწორდება და ვიდეოს იღება რა. რა ვიცი ძმა, ჩემი უფრო ახალია, მაგრამ. დაჯე. და როგორც იქნა, გამოვიდა ჩვენი ახალი მერჩი და ვისაც შედენა გსურთ, ეხლავე გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, დაინახავთ ესეთ ფანჯარა, სადაც შეგეძლებთ აირჩიოთ ჩვენი ჰუდი, მაისური, მობილურის კეისი, ჭიქა, მაუსპადი, ფაზლი ან ბარათზე დასაკრავი. მაგალითად ავიღოთ მაისური და ჩვენს ახალ დიზაინს უბრალოდ შეხედეთ რა ლამაზია. ანუ შემოხვეული Black Mamba, Black Mamba-ს ნიშანზე, ჩვენი CS:GO ფასის Lamborghini, Big G, OG, CG, Franklin-ი, უკან თბილისი, რაც ყველაზე მთავარია. ბევრი ფულები, სპორტული მანქანები, ნუ მოკლედ Franklin-ის და Black Mamba-ს ცხოვრების სტილი არის ასახული ამ ერთ არტში რა და რაც ყველაზე მთავარია, დეტალიზაცია არის ძალიან მაგრად გაკეთებული, მე პირადად ძალიან მომწონს ეს ნახატი და დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი. ვიდეო არ დამედია და 100-დან 3 ცალი უკვე გაიყიდა, ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ ეხლავე შეიძინეთ. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ზომა, ფერი და აუცილებელი არ არის ეს მარტო შავი შეიძინოთ, იმიტომ რომ ეს ნახატი უბრალოდ ისეთია, რომ ნებისმიერ ფერს მოუხდება. რაოდენობა, კალათაში დამატებას და შემდეგ მიჰყვებით ინსტრუქციას. ასევე იქცევით ჰუდებზეც, ჰუდებიც 100 ცალია გამოსული და ნებისმიერი ჩვენი პროდუქტი არის ეხლა 100-100 გამოსული ეს ნახატი და 100 ცალი ესენი როგორც კი ამოიყიდება, როგორც ძველი წაიშალა, ისე წაიშლება ესენიც და მოკლედ ვისაც შეძენა გსურთ ეხლავე მოასწარით და ხო ვიდეოს დალაიქება რა და გავიწყდეთ. აი რა ვიცი, დავიწყეთ, ვიღაც გიჟებს გადავეყარე რა, რა ეკიპაჟთან გამომიშვე, ჩემმა უფროსმა დღეს არ ვიცი, მაგრამ ნუ ცუდი პოლიციელის როლი რადგანაც მინდა. დაჯე ძმა. იცი, რას დაგაზავს მე ეს მანქანა? გადმოდი ბიჭო, მე დამსვი წინ. რა შალიშობ ძმა? არ გინდათ, ჩხუბი არ გინდათ. მე დამსვი მეთქი წინ ბიჭო. ბიჭო, რატო ჩხუბობ ტო? არა. წადი შენ. ბიჭო, რას აკეთებთ, რას? რა ქენით? ისედაც არ გვევასებოდა ეგა, დაჯე. ოხ, ჩემი, კაი, დაჯე. რა ხდება ბიჭო დღეს რა ძალიან ამეტანი ძალიან ცუდი პოლიციელების გადაღება გვიწევს დღეს, მაგრამ კაი, წავედით ჯანდაბას. ესეთი ვიდეო იყო, შეთვალეთ ეს real life-ი არ არის. ანზე ხარ ბიჭო, როგორ გაგვიტრაკა? შენ ხო არ გაგვიტრაკებ? არა ძმა, არა, რას ლაპარაკობ? მოტორი იგივე მოგელის. არ წაგადოთ ბიჭო თავში და რა არის ბიჭო ამ მანქანას რა უქენით? 1000 ხენზე მყავს აყვანილი. რა ბიჭო პოლიციის მანქანა? ო, დავატუნინგე სერიოზულად. იღადაობით ბიჭო ამ გაყოფილებაში აქ თურმე რა ხდება ტო? მიდი მიაჭირე. კაი, წავედით ცოტა წავიდრიფტავებ და კაი TikTok ედიტები მაშინ მოხვდოთ პოლიციის მანქანით დრიფტზე. ბიჭო რას დადის ხო არ ღადაობ? ოპა, ერთი წამი. პოლიციის მანქანით. არასდროს არ ოპა, საღოლ ძმა? არ ძმაო, კაცი, დრიფტი ცუდია. დრიფტი ძმა მე რო ვიცი, ისე უნდა, მაგრამ არა, ესე კარგად ვერ შემოვედით, აბა აქეთ გადავაბათ. ერთი წამი. მეტა ჰა, ჩავრთოთ ესეც სირენები, მაგრამ ვახ ჩემი. დაგვარტყა ამის, კატადი დახოცე. არა, ძმა, მე დავარტყი. ო, მაინც დავხოცე. კაი, ერთი წამი, მე გართობა მინდა, ეხლა მე ამას სპეციალურად ვუთხარი, გართობა მინდა თქო, თორე ჩახოცავდნენ იმათ მანქანაში, იმის გამო რომ მე დავარტყი. ბიჭო, რას დადის ნახე? მაგარია ძმაო, გეტყვით მერე თუ გინდა სად ატყვენებთ შობას არ. აზრი ხარ ბიჭო, რა პოლიციელები არიან ამ განყოფილებაში? კაი, წავედით, წავიდა. ახ, დამაკდა ცოტა. მესამე უნდა მიგეცა და პოლნი გაზი. თან კაი იცი რა არის პოლიციის მანქანა რო ესე ჩქარი არის? ჩვეულებრივად ესე დადიხარ, ოპა, წავიდა, ხო არ ღადაობ ყველა გატარებს, ანდა შენ მიდი დაფრინავ ბოლომდე. გამატარე ძმა, გამატარე, შეაჩერე თქვენ მოძრაობა. ოე, გადაიცით ბიჭო. კაი ძმა, კაი, არ მინდა ეგეთი ბაზარიც მთლად რა. ავრეკავს უფროსი ჩემი, კაი, წამო შევიდეთ იმაზე გეტყვი. კაროჩე რა, კაი, წამო წავიდეთ. აჰა, შემოვედით. მოკლედ ინფორმაცია გვაქვს, რომ აქ ეხლა რაღაც საქმის გარჩევა აქვთ. პროსტა არ დავიჭიროთ უყუროთ რა, მაგათ რა დაიჭერს თვით აქვს ცხვრილა. მაგათი დაჭერა მართლა ცოტა აპასნია, თან მე ეხლა პირადი ინტერესები მაქვს ბლექ მამბის დაჭერა ნაღდად არ მინდა ამ ვიდეოებში და რა ვიცი, ვნახოთ აბა. ნუ თუ რაღაცა და ძალიან გაგვიძლიან და მერე სხვა ვიდეოებში უფროსი დავაკავოთ და მერე რაღაცას ვიზამთ რა. რატო არ გინდა მაგათ დაჭერა, ჰა? რავი ძმა, მე ვასება, მეც უყურებ ხოლმე მაგათ ვიდეოებს. შეუხე აბა ერთი მწვანეების ტერიტორიაზე სიმშვიდეა რა. აქ კი არის სიმშვიდე, კაციშვილი ხმას არ იღებს. მე ვასებე სუბანია გავიზარდე. და იცი გეტუდან ხარ? ოჰო. მერე დავიწყე პროსტა მუშაობა იმ პუნქტში რომ პოლიციის მანქანით კატაობა მივასებოდა რა. რა კაცია ტიპი პროსტა დაამუღა მე. დავაი შევედით აბა ერთი ამათ ტერიტორიაზე აქ და ოპა. აჰა, საქმის გარჩევა ნახე. კაი, გავაჩეროთ აბა აქ. აი თვით ფრანკლინიც აქ არის. ის ვინ არის? ლუკა. იასამნის პერების ლიდერი გახდა ეხლა და თავიდან მოვიდნენ. რა გარჩევა აქვთ ნეტა, ჰა? ბიჭო, ლუკასიანებს დაუბომბიათ ესენი და მაგ პონტში რა. და ეხლა ეს ფრანკლინი რა შვება? აშველებს ეხლა ალბათ ამათ რა ვიცი რას გაიგებ რა. რა დავაკავოთ? არა ბიჭო, ესენი რა უნდა დავაკავოთ თო? შანსი არ არის ამათ დაკავების, ეხლა გადაგვივლიან აქ. ხო და უთხრათ უფროს რომ არასაკმარისი ადამიანური რესურსის გამო ვერ მოვახერხეთ მათი დაკავება. ნახე ეგერ ფრანკლინსთან იცი ახალი მერჩი. ბლექ მამის მერჩი მართლა მაგარია ძმაო. წამო აქ ამ აქაურობას ეხლა გავეცალოთ, შანსი არა ჩვენ აქ ვერაფერს ვერ გავხდებით. წესით ამათი საქმის გარჩევა ლუკას არ უნდა დაიდოს, რა ვიცი ვნახოთ რა. წავედი აქ არ მინდა ძმა მე არაფერი. ოპა, შემოვადრიფტავეთ, მაგრამ არა არ კმარა მაინც ბიჭო რა. მხოლე არ ვარ გიხარ. ოპა, სადღაც ვიღაცები გარბიან. კაკრა ზუსტად ამისთვის არის ეს მანქანა. კაი, დავაი, დავაწექით. ვინ გარბის, აბა ერთი შანსი არა, ეხლა ამ მანქანაზე ვიღაც გაგვექცეს. ესეთი ფურდი ის ერთი მეც მინდა რა და ტიპი რა მანქანით გადის ნახე. კი არა და გარბის. ძმა, იქით არ შეხვიდე, კიდე კაი, იქით არ შეუხვე ეხლა ამან, თორე დაგვიშვებდნენ ისინი ყველას ერთად. კაი, გავაჩეროთ. გააჩერე შენ ძაღლიშვილო მანქანა. ძმა, კაი, ხალხი გვიყურებს, მართლა გაჩერეთ, ნუ ყვირი ხარ ეგრე. აა? აუ, კაი, გამანებე თავი რა ესენი ვინ არიან თო, აღარ მინდა ამათ ერთად მე ვიდეოს გადაღება, მაგრამ ეს დავაკავოთ ერთი ეხლა და მერე მივხედავთ ჩვენ ცხოვრებას რა. შეჩერდი. ცოდე პოლიციელები რისთვის ვარ? დავუშვათ მამეტ. გაიწი. ოპა. ეს გავატაროთ ეს პოლიციელი. გავარტყა თუ გინდა მაგასაც. არა, ძმა, არ გვინდა მაგაზე გარტყმა კაცო, ერთ წამი დავეწევით ამას როგორღაც. ვახ, მაგარს იგდებს კუდს. მოდი ჩემო ძმაო, გაგვატარეთ. მოდი. მიდი, ჰა, ეგ არის, ვსო. ხედ შოტ ეგრევე საღოლ? რატო მოკალეთ კაცო, რატო დავაკავებდი? კარბოდა ძმაო, იარაღი ეჭირა თან ხელში. ხო, ეჭირა ბიჭო, სად იყურები? წავედით ვსო აქედან. რა შვება? ჰა, რომელიღაცა ბანდის წევრი იყო. ცისფერი ბანდის წევრი, ნახე, წეღან ხო ყავდა ბიჭო გაჩერებული, არ მევასებიან ეგენი რა. რა კაცები არიან ესენი თო. ოპა, გეტოზე მაღაზიას ძარცვავენ, წავედით. გეტოზე მაღაზიას ძარცვავენ, როგორ გამიკვირდა ისე. მოვასრიალოთ აქ, ოპა, საღოლ ძმა, რა შემოვიდა ნახე. შეაჩერე ძმა მოძრაობა. გაჩე, ერთ წამი. იმ მაღაზიას ძარცვავენ ბიჭო, ლუკა რო შედის ხოლმე ყოველთვის, ლუკას ქირას ვინც იხდის? ან მაგასთან ეხლა ლუკას ექნება საქმე. იმიტომ რომ ლუკას მაღაზიას ძარცვავენ ფაქტობრივად რა. კაი, მოვიდეთ აქ. გავჩერდე ძმა ერთი წამი. ვინ ძარცვავს, სად ძარცვავს? ეს ძარცვავს? ჩემი ძმა. ჩემი ძმა. ეს გძარცვავდათ? ხელში უჭირავს იარაღი. ხელი ბიჭო. შემოვიდე ნახე კიდე არ აგდებდა ვითომ ის თავის მოკატუნება უნდოდა. ვაიმე დიდი მადლობა რომ გადამარჩინეთ, რა დიდი მადლობა. არაფრის თუ რაღაცა დაგვირეკეთ კიდე. კაცო ყველას რატო ურტყავთ? დღეს ცუდი პოლიციელები ვართ ჩვენ. მოდი აქა, მოდი. ვაფშე ბიჭო ფული მოგვეცი. ვაფშე ძმა ფული მოგვეცი. აა რა ხდება ეს ამ ქალაქში? ფული დროზე. ფული მომეცი. მიდი გაზღვევთ. მიდი დროზე. ეხლავე, წაიღე რაც არის ეს მაგ. ეგ არის 722 დოლარი. პოლიცია მოვიდა ბიჭო, გავიგეცი. ჩვენც რო პოლიციელი. ვახ, მოდით აქ, მოდით ერთ წამი, ვიღაც მესვრის. ოპა! ავიყვანეთ ესენიც. ვსო, ეგ არის, არა, დავჯექი, წავედი. კაი, წამო, დროზე რაც შეიძლება მალე გავიდეთ აქედან. რა კაცები არიან ესენი იმენა? ოპა. აი თქვენ, აი ესე გინდათ, დავაიმუხიე. ხო არ ღადაობ. ესენი იცი ვინ არიან? ეს გამყინვარებაში რო ისინი არიან, ხო ესე თხუნელები რა? კი არა და რა ქვია მაგათ აღარ მახსოვს. ეგენი არიან რა. ჩიპი და დეილის თემა, თუ ჩიპი და დეილი არიან ეგენი. ნუ ჩიპი და დეილიც ოღონდ იქ ხო სხვადასხვა სახელები ქვიათ რა. წამო ვაფშე სხვა მაღაზიას დავუეცით. კაი. მედი. რა კაცია ჩემი, წამო ჰა ჯანდაბას ერთხელ ვართ ცუდი პოლიციელები, ჯანდაბას ამ ერთ დღეს ყველაფერი გვეპატიება. გაგვატარეთ ძმა, გაგვატარეთ. კაი, აქ გავაჩეროთ. ვითომ გამოძახება გვაქვს ხო? ხო, ვითომ გამოძახებაა რა. აი, წავედით რა კაცები არიან ჩემი. ავაი, შევედით. გამარჯობა. გამარჯობათ ოფიცრებო, რა ხდება? ბატონო, გამოძახება შემოვიდა, რომ თქვენ აქ ფულს ათეთრებთ. უკაცრავად? ფულს ათეთრებთ, ამიტომ ფული მოგვეცით, რომ არსად არ ვთქვათ არაფერი. რას ლაპარაკობთ, კაცო? ეხა კარგად ველაპარაკობთ, არა? ფული ბიჭო დროზე! ახ, ჩემი რა ხდება? კატაცფული პოლიციელები შემოვიდნენ. აუ, დავიღუპე. არ დაღვიყვხარ ძმა, ფული უნდა წავიღოთ სამხილის სახით რა, რომ გადავითვალოთ იქ და თუ რაღაცა და ყალბი არ არის, დავაბრუნებთ. წაიღე, სულ ეს ძალიან კაი იმის გამოძიებისთვის გვეყოფა, ძალიან კაი, მადლობა. კაი კაცი ხარ. უნდა ითანამშრომლო ძმაო, აბა სხვანაირად როგორ? წავედით, ესეც ესე პოლიცია არა გვეკიდა. ნუ ვინა გვეკიდება მამიტ, მაგრამ აუ ის წავიდა და ეხა ჩაგვიშვებს თო. ვეღარ ჩაგვიშვებს. აი ეგრე მომწონხარ. დავაი, წავედით ეხლა აქედან. სხვათა შორის ეს ვიდეო მეგობრებო არ იფიქროთ რომ ჩვენს daily ვიდეოებს რამით შეიხიება, იმიტომ რომ ეს არ რენდომ ვიდეო, ანუ დღეს რაღაც ხასიათზე ვიყავი, რომ ეგეთი ვიდეო გადამიღო რა. მეგობარო, გააჩერე მანქანა, გააჩერე. ჩემი ძმა, გააჩერდი ერთი წამი კაცო, მოდი აქ. რა ხდება ძმაო? გადმოდი აბა ერთი მანქანიდან. რატო? მოკლედ თქვენ დააჯარიმეთ, ეხლა წითელზე გადმოხვედით რა, კი არა დაჯარიმდით და ფული უნდა მოგვცეთ 200 დოლარი. რისთვის ძმაო? ახალი კანონია ძმაო, ეგ 200 დოლარი უნდა მოგვცეთ და გაგიშვებთ. დიახ, თუ არა და დაკავდებით. როდის შემოვიდა კაცო ეგ კანონი? ბატონო, დაკავდებით, არ გიჩვენს იმეთ ლაპარაკ. კაი, კაცო, რა ხდება? გარკვევით ვერ აგიხსენით ალბათ ხო რა ხდება? აუ, კარგი, გამომართვით ეს 200 დოლარი და კარგად იყავით. არა ძმაო, კაი კაცი, მადლობა, პლუს 200 დოლარი ანგარიშზე. კაი ძმაო, მაგრამ რა ვიცი. არა ძმაო, საჭირო ცოტა გაანებე მაგას თავი, არ იფიქრო მაგაზე, წავედით. ჰა, მოდი აქა. მე ჩამაკლეს ბიჭო, ამათ მანქანაში ხო არ უბერავენ ესენი თო? გონი ესენი ბიჭო, ესენი შეიძლება პოლიციელები არ იყვნენ, ის პოლიციელები დახოცეს რეალურად, ესენი გადაცმულები იყვნენ და პროსტა ღადაობდნენ რა. არ ვიცი, დღეს ცოტა უცნაური ვიდეო ქონდა. გავერთეთ კი, კაი იყო, 1000 ხელი ძალიან პოლიციის მანქანა, მაგრამ ხვალ გამოვა მოკლედ მომდევნო ვიდეო და დაალაიქეთ ეს აუცილებლად.